Япониის დედაქალაქში შეერთებული შტატების პრეზიდენტის ქალიშვილი ივანკა ტრამპი ჩავიდა. ივანკა იაპონიაში ქალთა მსოფლიო ასამბლეას დაესწრო. სიტყვით გამოსვლისას მან იაპონელ ქალებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ რამდენიმე იაპონელი ქალი მისი შთაგონების წყაროდ იქცა. As a professional with three young children, მე სამი შვილის დედა ვარ და მიუხედავად იმისა, რომ მათ აღზრდაში მეხმარებიან, ძალიან ხშირად მიჭირს დავაბალანსო კარიერა და ოჯახი. რა თქმა უნდა, მე ძალიან გამიმართლა, რადგან ცხოვრებაში საკმაოდ ბევრი შესაძლებლობა მომეცა. ერთ-ერთი მათგანი სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არსებული პოზიციაა. მე დავინახე შანსი გამეკეთებინა მეტი ქალებისთვის და დავხმარებოდი მათ ბიზნეს საქმიანობაში. And join the administration. Паташа солдажин тодата чогохра. 5 წლის წინ, როდესაც მე აღნიშნული პოსტი დავიკავე, გადავწყვიტე ქალების უფლებების დაცვის კუთხით მეტი გამეკეთებინა. მე მჯერა, რომ სწორედ ქალებს შეუძლიათ იმ ნორმების ნგრევა, რომლებიც ჩვენმა წინაპრებმა დააწესეს. მათ ახალთაობაზე ძალიან დიდი გავლენა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის შვილს იაპონიის პრემიერ-მინისტრმა სინძო აბე მომასპინძლა. ტოკიოში ასამბლეის ფარგლებში უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები მოქმედებს. აქვე სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ამერიკის პრეზიდენტის ქალიშვილი იმყოფება, პოლიციელები პატრულირებენ. რამდენიმე დღეში ტოკიოს აზიური ტურნეს ფარგლებში თავად დონალდ ტრამპი ეწვევა.